ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. სიკორის გარშემო ნარატივით და საქართველოს ისრაელის ერთობლივი კარდიოლოგიისა და ანგიოლოგიის ცენტრის მორიგი წარმომადგენელი ინტენსიური განყოფილების ექიმი ანი ბოქოლიშვილის სტუმრად გადაცემაში მე ვიტყოდი კლინიკის პოზიტივით ამათ შემიძლია ეს აღნიშნო. უღრმესი მადლობა ანი მობრძანებისთვის. არად ჩვეულებრივად დადებითი აურა გაქვთ. სწორედ თქვენ განაპირობეთ ის პირველადი აზრი რომ ჩავამიყალეთ და თქვენს კლინიკაში დიდი სიამოვნებით მოვალ თუნდაც კონსულტაციაზე. იმდენ მნიშვნელოვანია, როდესაც ექიმი პოზიტიურად განეწყობა რა თქმა უნდა პაციენტის მიმართ. კალტონ ნანასთან ერთად საუბრობდით რამდენიმე წუთის წინ სწორედ ამ მიმართულებაზე. თქვენი საქმიანობის შესახებ დავიწყოთ საუბარი ჰელსინკოში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევით და ასეთი დადებითი შეფასებისთვის. აქაც არაჩვეულებრივი პოზიტიური გარემო დაგვხვდა. მადლობა ამისთვის და წარმატებები თქვენ. რაც შეეხება ჩემს საქმიანობას, მე გახლავთ პროფილით რეანიმატოლოგი, მარტივად რომ თქვა, მაქვს ორი სერტიფიკატი, ეს არის კრიტიკული მედიცინა და გადაუდებელი მედიცინა, შესაბამისად რეანიმატოლოგად მუშაობ ამ არაჩვეულებრივ კლინიკაში და ჩემს საქმიანობა მდგომარეობს შემდეგში. მორიგეობ ინტენსიური თერაპიის ერთეულში, სადაც ადრეულ პოსტოპერაციულ პერიოდს გადიან ოპერაციები პაციენტები და კარდიოქირურგიული დეპარტამენტის შუალედური მოვლის რგოლი არის ასეთი კომპონენტი, რომელიც არის მეორე საფეხურის step down, ასეც ქვია ამ რგოლს. ეს არის მეორე საფეხური პოსტოპერაციული პაციენტებისთვის, როდესაც ინტენსიური თერაპიის ერთეულიდან გადმოდიან ამ განყოფილებაში და გადიან აქტიურ რეაბილიტაციას, იწყებენ აქტიურ რეაბილიტაციას და ემზადებიან უკვე კარდიოქირურგიული განყოფილების პალატაში გადასასვლელად. ანუ ეს არის შუალედური რგოლი. კი, ეს პაციენტები გამოირჩევიან იმით, რომ არ საჭიროებენ ძირითადი საცოცხლო ფუნქციების ხელოვნურით ჩანაცვლებას, თუმცა საჭიროებენ ინტენსიურ თერაპიას. შესაბამისად, იქ ვარ დღის ექიმი და აქვს აქტიური კომუნიკაცია პაციენტებთან. აქტიური კომუნიკაცია პაციენტებთან, რომლებიც დარწმუნებული ვარ ძალიან დადებითად ეწყობა თქვენს მიმართ, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს თავად. საინტერესოა დღევანდელ სამუშაო ლოკაციაზე, ანი. მე რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს. მინდა გითხრათ, გადაჭარბების გარეშე ძალიან კომფორტულად. ალბათ მეტი არ შეიძლება, მაგრამ რომ არ მიყვარდეს ჩემი პროფესია და რომ არ მომწონდეს ის სამსახური, სადაც მუშაობ, შეუძლებელია მუშაობა და ჰელსინკოში ამასაც გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, რომ არის შექმნილი ის გარემო ნამდვილად, რომ თავი იგრძნო კომფორტულად. იქ მუშაობა არის სასიამოვნო. მით უმეტეს რომ თქვენ 16 წლიანი გამოცდილება გქონდათ სამედიცინო სფეროში, ჰელსინკოში მოხვედრამდე. ნამდვილად, ანი რა არის თქვენთვის ჰელსინკი? ესე ჩამოვაყალიბოთ ცალსახად და რას ნიშნავს პაციენტი, რომელიც 100%-ით გენდობათ? ჰელსინკი არის თითოეულ ჩვენგანისთვის ოჯახი და ზოგიერთ შემთხვევაში ოჯახზე მეტიც, ვინაიდან აქ ვატარებთ დროის უმეტეს ნაწილს. ჰელსინკი ეს არის ძალიან პრესტიჟული კლინიკა, დაკომპლექტებული, მენეჯერებული ძალიან სწორად, აქ არის გათვლილი აბსოლუტურად ყველა დეტალი, აქ არის შექმნილი ძალიან იდეალური სამუშაო გარემო ყველა ჩვენგანისთვის. აქ არის შეკრებილი ესეთი ძალიან იდეალური გუნდი, ვიტყოდი, თუ არ ჩამეთვლით რაღაც თავისკებაში, ეს არის იდეალური გუნდი. არა, გუნდურ პრინციპით მუშაობაზე გავამახვილებთ. აქ არის გუნდურობა ძალიან მთავარი და ძალიან დიდი მნიშვნელობა, რასაც აქვს ის, რომ ვისარგებლობ და მართლა მადლობას გადავუხდი ამ ადამიანებს, იდეის ავტორებს, დამფუძნებლებს, ადმინისტრაციას, რომ შექმნილია გარემო, სადაც ეს გუნდი ძალიან ესეთი ფრთებგაშლილი კომფორტში მუშაობს. პაციენტებიც უერთდებიან ამ მადლობას ახლა დარწმუნებული ვარ. ძალიან გამხარდება თუ პაციენტები შემოვერთდებიან, იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. გარემო, შექმნილი გარემო, სადაც ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ვაკეთოთ ჩვენი საყვარელი საქმე ყოველგვარი შეფერხების გარეშე. შედეგი არის ცალსახა. ასეულობით გამოჯამთელებული, ისე ნაოპერაციები, ესეთი წარმატებული ნაოპერაციები პაციენტი, მინიმალური ლეტალობის პროცენტი, რაზეც ძალიან ვამაყობთ ჰელსინკის თანამშრომლები. მოკეთ ჰელსინკი არის სითბო, სიყვარული, პროფესიონალიზმი. ნამდვილად გიყვართ თქვენი სამუშაო ლოკაცია, ნამდვილად აისახება ეს თქვენს მოტივირებულ საუბარზეც. რამდენად დიდი მოტივაცია უკვე გამოჯამრთელებული პაციენტი, რადგან ახსენეთ სწორედ ასეთი წარმატებული ოპერაციებიანი. საერთოდ პაციენტი არის ჩვენი პროფესიისთვის განსაკუთრებით, ეს არის ერთგვარი ამოსავალი წერტილი, ეს არის მარჟა, რომელიც ქმნის კლინიკის პრესტიჟს, სტატისტიკა, ყველაფერი მიუთითებს ამაზე, ანუ მადლიერი პაციენტი. გამოჯამთელებული პაციენტი, ეს არის ჩვენი ყველა სამედიცინო სფეროს ყველა წარმომადგენლის ძირითადი მიზანი.
პაციენტთან ურთიერთობა ეს არის ცალკე თემა, ეს არის ძალიან საინტერესო. ჩვენ ჩამოყალიბდით არა მარტო ექიმებად, არამედ ფსიქოლოგებადაც, იმიტომ რომ ჩვენთან მოდიან ყველანაირი ტიპის პაციენტები, საკმაოდ მძიმე კონტინგენტია კარდიოქირურგიულ კლინიკაში, რა თქმა უნდა, პაციენტთან პირველი შეხვედრა, პირველი გამარჯობა და პირველი გაღიმება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. განმაპირობებელი შემდგომი ურთიერთობის. რა თქმა უნდა, პაციენტები არიან სხვადასხვა ტიპების, მიუხედავად რასისა, სქესისა, აღმსარებლობისა და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო კონტინგენტებთან გვაქვს ურთიერთობა. ჩვენც რა თქმა უნდა ეს ძალიან გვზრდის და გვავითარებს. ჰელსინკორში შექმნილია ეს გარემო, რომ ჩვენ გქონდეს ძალიან კარგი და ესეთი საინტერესო კომუნიკაცია პაციენტებთან. მეორე ნაწილი კიდევ არანაკლებ მნიშვნელოვანი, ეს არის პაციენტის მეურვეები და ოჯახის წევრები, მათთან ურთიერთობა ძალიან საინტერესოა. ჩვენ გვაქვს გარემო, სადაც ძალიან ისეთ აქტიურ კომუნიკაციაში, ძალიან კომფორტულ გარემოში ვართ ხოლმე პაციენტებთან და მათი ოჯახის წევრებთან. და ჩემი აზრით ვერ იქნებოდა ჰელსინკორი ასეთ წარმატებული, რომ არ გქონდეს პაციენტების მხრიდან ასეთი მაღალი ნდობა. აბსოლუტურად გეთანხმებით, თუმცა ანდობას რა თქმა უნდა მოპოვება სჭირდება, რაც თქვენგან არის განპირობებული. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, ანი, რომ ეს ის კომფორტული ადგილია, სადაც თქვენი პროფესიონალური მიზნები ხორციელდება, ამას თამამად ვატყობ, თუმცა როგორ იყო არჩევანი პროფესიისა, როგორც ვიცი, დირიჟორობა გინდოდას. რამდენიმე წლის წინ. დირიჟორობაც ბავშვობაში, რა თქმა უნდა. იცით რა, პირდაპირ არ მინდოდა ექიმობა. ბავშვობაში, ღრმა ბავშვობაში არ მინდოდა, არ ვთამაშობდი სამედიცინო სათამაშოებით, ეს იყო დედის დაჟინებული მოთხოვნა, ისე ჩავაბარე ინსტიტუტში, რომ იყო მშობლების ესეთი დედისგან მოთხოვნა, რომ და ჩამებარებინო და მე ვიყავ ძალიან მორჩილი ბავშვი, თუმცა არ მქონდა გადაწყვეტილი რამე და შესაბამისად ვერ შევეწინააღმდეგე და დღეს ვარ ბედნიერი, აქ აღმოჩნდი, იმიტომ რომ ეს ყოფილა ჩემი მოწოდება ჰელსინკორში მივხვდით ამას. რაღაც წილად ჰელსინკორშიც მივხვდით. როდესაც პირველად მოვხვდი რეანიმაციულ განყოფილებაში, იმ დღეს მივხვდი, რომ ეს არის ჩემი საქმე. და ვუსურვებ ყველას, რომ აი ეს რაღაცა პროფესიული კმაყოფილების გზობა გქონდეთ და უყვარდეთ ისე თავის საქმე, როგორც ჩვენ გვყვარს იგივე ჰელსინკორის თანამშრომლობა. თინი თქვენი არაჩვეულებრივი ქალიშვილი რამდენად ხშირად თამაშობს ექიმობანას, ეს არის საინტერესო. თინის კატეგორიულად არ უნდა ექიმობა. და არც თქვენი დაჟინებული თხოვნა არ იქნება? არა, რა თქმა უნდა. ჰელსინკორის ხშირი სტუმარია სხვა შორის, მაგრამ ექიმობა არ უნდა და მიხარი, იცით რა, ეს არის ძალიან რთული გზა. სტრესული. ვერაფერი შემოცვლებინებს ახლა პროფესიას, თუმცა ის გზა, რომელიც გავიარე, ძალიან რთულია და ყველა დედას უნდა ალბათ თავის შვილი უფრო კომფორტულ გარემოში ბავშვებში გაიზარდოს. კი ბატონო, თუმცა ეს ხისტი ხასიათიც აუცილებლად უნდა ჩამოუყალიბოთ გარკვეულ მიმართულებებში გჭირდება. მე ვიცი თქვენი სხვა საქმიანობის შესახებ ასოციაცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც ჩვენ აუცილებლად დაუთმობთ ქალების ნარატივში დროს და აქვე დავიტოვებ პირობას, რომ იუვენილურ არცრიცზე აუცილებლად ვისაუბრებთ გადაცემის ფარგლებში. ასოციაცია, რომელმაც უკვე ბევრი შეძლო თქვენს ხელში, რამდენიმე წლის წინ ჩამოყალიბებული ასოციაცია, რომელმაც აქტივობები უკვე ჩაიდინა და წინ გადადგმული ნაბიჯებიც არის. ამას დაუთმობთ აუცილებლად დროს. უღრმესი მადლობა ანი საინტერესო დიალოგისთვის. ანი ბოქოლიშვილი, ჰელსინკორის ინტენსიური თერაპიის ექიმი, არაჩვეულებრივად პოზიტიური ადამიანი, რომელთანაც სტუმრობა საექიმო სივრცეშიც ვფიქრობ ძალიან კომფორტული იქნება.